60 წლის მამაკაცმა გადაწყვიტა გადაიღო ერთოკარდიოგრამა. Როგორ ფიქრობთ, რა არის ნაჩვენები ერთოკარდიოგრამაზე და რა რეკომენდაციას გაუწევთ? Როგორც ხედავთ, გულის ერთმა არის სინუსური, რეგისტრირდება ერთმანეთის მსგავსი, უნიფორმული დადებითი პეკვილები ყოველი QRS კომპლექსების წინ. პეკი ინტერვალი არის ნორმის დიაპაზონში. დაახლოებით 130 მილიწამის ტოლია. Გულის ერთული ხერხის გადახრილი არის მარცხნივ, გვაქვს პრედომინანტური ეს კბილები მეორე, მესამე განხრებში. მე პირველ განხრაში მოჩანს ეს სეგმენტის დეპრესია, გამოდრეკილი ნაწილი მიმართული არის ზევით და ტეკბილების ინერსია. მე მეორე განხრაში მოჩანს QRS კომპლექსის RSR პატერნი, მისი M ფორმა. მე მეხუთეში, მე მეექვსეში და პირველ განხრებში არის ხმა და ფართო ეს კბილები. QRS კომპლექსების ხანგრძლივობა გაგემატება 120 მილიწამს. Ანუ ერთოკარდიოგრამაზე არის ჰისის კონის მარცხენა ფეხის სინატოტის ბლოკადა და ჰისის კონის მარჯვენა ფეხის ბლოკადა. შეუღლებელი ორკონოვანი ბლოკადა. ეს არ არის სამკონოვანი ბლოკადა, იმიტომ რომ PQ ინტერვალი არის ნორმის დიაპაზონში. ესე იგი, აქ იმპულსების ხატარება ხორციელდება დარჩენილი ჰისის კონის მარცხენა ფეხის უკან დოტით. შეიძლება ამ მდგომარეობის პროგრესირება სრულად 3 მეტრ კუთხე ბლოკადამდე, მაგრამ ეს იშვიათად ხდება ხოლმე. თუ არ იქნება გამოხატული სიმპტომატიკა, მაშინ მუდმივი კარდიოსტიმულატორის იმპლანტაციის აუცილებლობა არ არსებობს. თუმცა თქვენ უნდა გაითვალისწინოთ რომ დაავადების ასაკი და თანხლები დაავადებები. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მარცხენა წინა ჰემი ბლოკი, ჰისის კონის მარჯვენა ფეხის ბლოკადა, ანუ შეუღლებელი ორკონოვანი ბლოკადა.